ცხოვრება ლოცვაში. ო ღმერთო, რომელიც მუდამ მზად ხარ მოსასმენად. მასწავლე, როგორ ვიცხოვრო ლოცვითა და შენი განგებულებით. და შენ განდობდე ყოველივეს, საკუთარ თავს, სულსა და სხეულს, შვილებს, ოჯახსა და ეკლესიას. მომეცი შენი ნების მორჩილი გული. რათა ვცხოვრობდე ლოცვაში და პატივს მოგაგებდე. დაცული ვიყო დაფარული თუ დაუფარავი ბოროტისაგან. დამეხმარე, ვხედავდე ცოდვას, რომელიც ყოველ ჩემს ქმედებას ახლავს თან. და სიკეთეს, რომლის მიღებაც შემიძლია ყოველივესგან. შემაძლებინე, გავაცნობიერო, რომ ლოცვის საქმე ისაა, რომ ჩემი ნება მომქონდეს შენ წინაშე. და რომ ამის გარეშე ლოცვა უბუნურებაა. მაშინ კი, როცა ვცდილობ, რომ შენი ნება ჩემსას მოვარგო. ეს იმას ნიშნავს, რომ ქრისტეს ვუბრძანებდე. მასზე მაღლა ვიდგე და მასზე ბრძენი ვიყო. ეს ჩემი ცოდვა და სიამაყეა. მხოლოდ მაშინ შემიძლია წარმატების მიღწევა. როცა ვლოცულობ შენს მცნებათა და დაპირებათა თანახმად. და როცა ნებაყოფლობით ვემორჩილები. შენს უზენა ეს ნებას. შენ მიბრძანებ ლოცვას პატიებისათვის. მშვიდობისათვის, გულის მოდრეკისათვის. რადგან გსურს მომცე აღთქმული. შენ სადიდებლად და ჩემდა სასიკეთოდ. დამეხმარე, რომ არა მხოლოდ მცირედი მსურდეს. არამედ წმინდა გაბედულებით მინდოდეს ის, რაც აღმატებულია. შენი ხალხისთვის, ჩემთვის. რათა ისინიც და მეც წარმოვაჩენდეთ დიდებას შენსა. მასწავლე, რომ სიბრძნეა ლოცვა იმ ყოველივეს შესახებ, რაც მაქვს. ლოცვა სიყვარულითა და ნებაყოფლობით და არა აუცილებლობის გამო. მასწავლე, რომ ნებისმიერ დროს მოვდიოდე შენთან. და ჩემი საჭიროებანი მომქონდეს შენ წინაშე ისე, როგორც შენთვის მისაღებია. მასწავლე, რომ ჩემი დიდი ცოდვა ისაა, რომ არ ვიმახსოვრებ შენს გზათა სიტკბოს. მასწავლე, რომ ამ ჭეშმარიტების არ დავიწყება. მეხმარება შენი თანდასწრების შეგრძნებაში. მასწავლე, რომ არ არსებობს რისხვა მსგავსი იმ რისხვისა, რომელსაც თავს ვიტეხ, როცა საკუთარ გულის თქმად ვემორჩილები. საკუთარ მიზანთა მისაღწევად.